ქუთაისში ახალგაზრდებმა სიკეთის სპონტანურად გამოვლენის დღე აღნიშნეს. მათ წამახალისებელი სურვილებით, მესიჯებით ადამიანებს ქუჩაში ტკბილეული დაურიგეს და ამით კიდევ ერთხელ შეახსენეს თანამოქალაქეებს სიკეთისა და უანგაროდ დახმარების მნიშვნელობის შესახებ. დღეს 17 თებერვალს არის სიკეთის სპონტანურად გამოვლენის დღე და ჩვენც გადავწყვიტეთ, რომ ქალაქში გამოსულიყავით და პატარა ტკბილეული დაგვერიგებია მოქალაქეებისთვის და ასევე მესიჯები გვაქვს, რომლებიც რაღაცა პოზიტივს შეიტანს მოქალაქეებში და ასევე მოუწოდებს განახორციელონ ასევე ადამიანებმა ეს პატარა კეთილი საქმეები. და რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ადამიანები ყოველდღიურად აკეთებდნენ კეთილ საქმეებს? ზრუნვა არის ალბათ გამოსავალი ყოველთვის, რომ ერთმანეთზე ვიზრუნოთ იმისთვის, რომ უკეთეს ქალაქში ვიცხოვროთ და უკეთეს გარემო შევქნათ. ბოლო ორი კვირა ქუთაისელი ახალგაზრდები შევიკრიბეთ და ვგეგმავდით, რომ სიკეთის სპონტანურად გამოხატვის დღე, ანუ 17 თებერვალს, რომ ასეთი პატარა აქცია ჩაგვეტარებინა. ჩართო დავამზადეთ, რა თქმა უნდა, ტკბილეულები, პატარა გზავნილები, როგორც იყო ნათქვამი და ვფიქრობ, შევძელით ბევრი ადამიანის თუ არა, ანუ ადამიანების გახარება და მათზე ღიმილის დანახვა ვფიქრობ მნიშვნელოვანია არა მარტო სიკეთის დღეს, არამედ ყოველ დღეს და ვფიქრობ სიკეთე და პატარა მარცვლები ყოველ დღეს უნდა თავთესოთ და არა მხოლოდ რაღაც განსაკუთრებულ დღეს წელიწადში ერთხელ. გააზიარე სიკეთე!